მოგესალმებით, შემოგვიძლია მაყურებლებო. ავიდა შეიძლება მოგობრებო თქვენ Skyward-ს ჩემს მონიკოლოსთან ერთად. მოგესალმებით და თქვენ ეს ჩელენჯი იქნება მარტო მაიკახო გვეცვლა. კი, მარტო ეს მა ბრდა წერა. მარტო ჩეს პლეიტი უნდა გვეცვას. მეტი აუა ეს რატო ვიღე აი მხოლოდ ჩეს პლეიტი. ამე ჩაქ ჩავდება არ და რა კაი არ მომიმარავი. აი მისი მხოლოდ პლეიტი აქ გოლდის. მერკინის ის აი მეგობრებო ძალიან რთულია რა ესე აი მხოლოდ რთულია ბიჭო არმორის garaში როი ბძოლებ შენ უბიჭო ხوار ხარ ბიჭო და შენ ყველაფერი ხო არმორის გარდა განაჩენი ყველაფერი უბრალოდ ხვალი ვაკნებობა შრიფტჩენ ნო შრიფტჩენი დამიწერეთ გინდა რა და გადმოხტო ერთი შეფერი და დაგიდაღე რემონი დაიწყე ეს ვარ მე დაგიდაღე სული ოო გადახრეთ და აქ უკვე რამდენი მოკვდა ეს გულები ჩაქრეთ ესეც ესე არ მოკვდა რა მოგლეს მეგობრებო 1-10 გიხებ და ვიცი რომ ცოტას ლაგავს 1-10-2 აუ რა ნუ ბუბა არ მორი გაქ მივიცი აბა მარტო ჩესპლეიტია მარტო ჩესპლეიტი არ მორია და აგერ ეხლეს მომკლას ვიცი მეც მაგას ჩამაგდო ხო? ფაქ არა მეგობრებო, როგორც ის შემდეგ რაუნდ შევალ დაგიბრუნდებით. პლიზ. მოკლედ მეგობრებო, ჩაურთეთ ჩვენი შემდეგი რაუნდი და ეხლა ავიტყვით. არ მოერთი და რაუნდში მე არ დაიმლაუშოთ, აი ეს კიდე აუშოთ. შეიძლება აი. აი მუნდი ხმალი მომცა მე. აი კინი ჩესპლეიდი ძნებო. აი სად გაგვიმართლა? აი სად გაგვიმართლა ჩემო ძნებო და გულებო ხო? აუ! აუ, ავიღებ ტრაიმებ. არა. უბრალოდ არ ჩავდო. არ ჩაიცვა უყურე. შორით აუ, ამას უყურე. ამას უყურე. ეს დაუცხა? მე მომწემკა. აუ, რა მაგარი არმურიო, გენერაცია. ჩაცმა? ნო არი, ნო. არ ჩაიცვა მართლა. არ შეიძლება. სურკინა ვიქნებოდი. აუ, მე ჩავდო და მე გავიხდი. ამას უყურე თემო. მაგარი შეთა ვიღაცა გადმოდის. ამას უნდა იქნებოდი. მოდი, მოდი ძმო, მოდი. მაგარი შეჭამ ვიღაცა და ჩემთან მოდი. რას მურტყავ? არა მოკლეს. მოკლეს ხაჩენ ძმოზე არ ჩაიფსა. მაგარი ამას უყურე, მე მიყურე. ხო მიყურე? ხო. ამას უყურე. ეს ხომ მეცია? ხო. გაიხადი. ნო. აა, საყურებლად რო გვენახა? ნახე, ხედავთ. კი, სურკინა იქნებოდა. აუ და დაავირა გასტროლობდა სურკინა და დაიმონდის ხმა. მიდი, გადადიხადოთ. ეს რა გონდა ნიშნე, მაგრამ იმედია ცენტრი ულებელი გადავალი. აი, ეს ბევრი ბლოკია მინდა. აბა. აუ, ეგარ გააკიდოთ. ეხა დაქოქავს მეგობრებო. დაქოქა. აბა, ეჯო რამდენი? გუთლი ქონია? ორი. ეხა მაგასთან გადადი თუ არის აქ. საღოლ. მოვიდა. ნოკბექი ქონდა. ნოკბექი ქონდა ხმარზე მეგობრებო და როცა შემდეგ რა უჩევა დაგიბრუნდები ძალიან მალე. ფის. მოკლედ მეგობრებო, შევედით შემდეგ რაუნდში და აუ ეს რუკა მიხვარ. ეს რუსია უჩი. აუ თემკა, ერთხელ უნდა. ხა, ამისა უჩი. თემკა ერთხელ. აუ არა, გოლდის ჰელმეტი მაქვს. ჰელმეტი არა. ეს ხო შეიძლება თუდი მაისური გამომქონდეს და ხო მე კარგია მომივიდეთ და გამოვიცვალოთ. კი, ეგ მოსულა. ხო, თავარია მარტო ჩესპლეიტი დედას. მაგიდა ჩესპლეიტი არა მაქვს ხოლმე. არა, ბიჭო, ჩესპლეიტი არ მაქვია. როგორია? მეგობრებო, მგონი არ მორის გარეშე ავრჩით. ბაქარამუნდა. არა, სამწუხაროდ ჩესპლეიტის გარეშე დავრჩით. შემოერთო მაყურებლებო. მე ყავი ჩესპლეიტი მა. ყავი? ვიღაცა გავიდა. მაგდო. ხო. სადუხაროდ მეუბნებო, როგორც ხედავთ, არც ერთი არ მოდი. ვიმიყურე, ტიტველღარ დუბუებანა. სადა დებლუკები? ფერა. ეს შრიფტის garaშე? შრიფტის garaში არ არის, ძმაო. აა, დამავი. ვაჰ, ბლეიზ. ოპა, გადახვდე? აბა ნახე, აბა. დანაჩარტებული. აუ! ომნი, გამბრე. ჯანდლი. შულ ისრები თუ შული ამოგივიდა. ეს ხო იცი? ფაქტ. ვერა კნოკბექი აქვს მეგობრებო, ამას კნოკბექ 2-ია ეს მოჭედოებული. ამას უყურე რა, კაი არმორები ყრია.
ეგრეთი მეც მქონდა. ამას სულურები გობრებო. ინაზე მეც ეგრეთი მქონდა. და ფაერ ასპექტი მაქვს. ი ბლეის დასპამე. ბლეის და ვასპამებ თუ მყავს. აი. რამდენი სპიდი გაქვს? სპიდი? სად არის? აა სპიდი. only გამდგე ჯანჯი. ერთი სპიდი და მშხალა წავედი. დაყვი. ძალიან კაი არ მოდი მაჩვენე მეგობრებო, მაგრამ სამწუხაროდ ეს ფაერ ასპექტერზე და ჩემი ბლეიზი რა შვება. შეჯერობით სპიდი მაქვს ისევ. და ახლა გითავდება. ახლა ის მოთამაშე მინდა ვიპოვნო სადაც. უცინა! აი! აი! ხედავ! მარა! გაუდამადო! დაკარხა! არა, მოიგო, მოკლედ მეგობრებო, როცა შემდეგ რაუნდში შევალთ, აი გიბრუნდები ცისაჭები ძმა. რისაც. მოკლედ მეგობრებო, შევედით ჩვენ მეორე კინიშარლის აი. რა მეორე კინიშარლის? კინიშარლის? ჯესპლეტი არ მომეცემა. ჯესპლეტი საერთოდ არ მოგეცემა, წაიკითხე აბა შენუბო. აუ ხო, ჯესპლეტი. მო შვილი სავირჩიო. ეჩმანთელთები. მე შვილი სავირჩიო. რა ზარკოი. სპიდი აუშვი და ფოიზონის ეფექტი ძმაო. ეს რუკა მაგრამ შევა მეგობრებო ერთი ამ რუკას ერთი 1000ჯერ მაგნუიტყვევი არა არა მართლა მართლა შენ ვარ იყავი შენ სკოლებში ყავი მართლა ძალიან ბევრჯერ მომიგია ესა და ვარ ხო არაფერი ყურძღელი ბაჭია ჩესპლეის გამიჯდეს არა აუ ვა შარპრეს 4-ისა მაქვს ეგ საიდან ტიკი მაქვს ის ავირჩი ემისი ონლი განდგე ჯანჯლი ინიციბლი მაქვს. ხმალი მაგ დამშილი. ჩესპლეთი მანახევა არ მორიშენი. ისე ჩესპლეთი გაქვს ყავის. მეგობრებო, ჩვენ მართლა არ ვიტყუებით, მართლა ვაკეთებთ ესეთ ჩელენჯს, ჩვენ მოყვარები არ ვართ ესე მართლა. ეს ბოლო. არა ნახილე კიორნური დომიჯი დამის. ეს ბოა დავასვენ. ბოა კი არა, ბოა. ეს მეგობრებო, ბოლო რაუნდი იქნება და არ დაგავუშვათ ვიდეო დალექება და არ ხის გამოზერა. გამოწერა. თუ მეგობრებო ეს ვიდეო ამას ამ გაზლეგზე გამოა no shift challenge, ხო? ხედავთ გადავდი ხან ხო? ხედავ. არა, არა, ჩემო, ბო გაქვს. შე მაიმუნო, აგერა. ამას მე ხერა კაი. მე გადავდი, ამ ხედავ ქვებით. ქვებით არ ვიცი, მაგრამ მე გადავდი. ინიციბლი ეს მოთამაშია კარი ერთი. აგერ უკარა. თუ შეკლავ? არა, ეგ მე არ ვარ. მე წესრიგით დამტვეს. ხო არ მოგდი? არა. იდალო, პატაცა, ხედავ, ხედავ. პლიზი. ვა, ვიჩა მაგდო უკრიდან. ვიღაცამ ჩამაგდო, მეგობრებო და ახლა უყულოთ ჩემს ფას. ვაიმე, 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 პლიზი მისურის. პლიზი გეძვრი და მოკდები. აი მხოლოდ ჩეს პლიზი არჩია მეგობრებო, ჩვენ არ წვიათ, ია. მაგრამ ვიცით, მე ვიღაცა გუნდებში ნუბო. ხო, რა ვიცი, ახლა ეს აუ ახლა არცა ისულა ჩართო. ეგ არ ჩართო. ჩავარდა. ნუდია, ის ბოლო მოთამაშე იყო, რატო ჩავარდი? მოდის მეგობრებო, ჰაბში გავალთ, დავაბოლოს მანამდე ვიდეო, სანამ ჰაბში გავალთ და დაგეხარ. მოკლედ მეგობრებო, დღეისათვის უნდა იყოს თუ მოგეწონათ ეს ვიდეო და ლაიქი და კომენტარები. შემდეგისთვის გამოა უფრო და უფრო ახალი ვიდეოები. აბა ჰედა აბა ხო. მომავალ შეხვედრამდე, იე ბოის, არ დაგავიწყდეთ ლაიქი. Peace.